საქართველოში გქონდა ესეთი შემთხვევა, რამდენიმე წლის წინ, დაახლოებით 10 წლის წინ, ცხენისწყლის ადიდებამ გამოიწვია ცხენისწყლის ნაპირების მოშლა სვანეთის ქვემო სვანეთში, სადაც არსებობდა უძველესი სამარხი, საუკუნის სამარხი ტოქსიური ნივთიერებების, მათ შორის დარეშხანის მიგრაცია მოხდა პრაქტიკულად ცხენისწყალში. მაშინ მე აქტიურად ჩავერთე სალიკვიდაციო ღონისძიებებში და საქართველოს მთავრობის ძალისხმევით პრაქტიკულად მოხდა ყველა წყალსადენის გადაკეტვა, ტარდებოდა საათში ერთხელ მონიტორინგი 30 წერტილში ცხენისწყლის აუზის, მათ შორის იმ ქალაქებში, სადაც ხდებოდა წყლით მომარაგება აღნიშნული მდინარიდან და ეფექტურად განხორციელებულ ღონისძიებებში შედეგად პრინციპში არ ქონია მოწამვლის შემთხვევები, მაგრამ ყოველ შემთხვევაში საფრთხე არსებობდა. დროულად მოხდა წყალსადენების გადაკეტვა და სალიკვიდაციო სამუშაოები ეფექტურად განხორციელდა იმ დროს, ისე რომ შემდგომში უკვე მეორე დღეს დარეშხანის კონცენტრაცია სულ ნორმას არ აღემატებოდა. როცა გარემოს ტემპერატურა მაღალია, ამ დროს ინტენსიურად ხდება მიკროორგანიზმებისა და ვირუსების გამრავლება. ზოგადად კლიმატის ცვლილება არის გლობალური დათბობის მიდის გლობალურ დათბობასთან ერთად. გარემოს ტემპერატურა მატულობს ამ დროს და გარემოს ტემპერატურის მატების შემთხვევაში ძალიან ინტენსიურად მრავლდება მიკროორგანიზმები, პარაზიტები და ვირუსები ბუნებაში, ისევე როგორც ჰაერში, წყალში და ნიადაგში. მათი გამრავლება შემდგომში, რა თქმა უნდა, იწევს მიგრაციას ადამიანის ორგანიზმში ამა თუ იმ გზით. ეს არის იგივე, თქვათ, აერწვეთოვანი გზით, საკვების მიღების გზით და ჩვეულებრივი კონტაქტური გზით. ძალიან დიდი საფრთხეები არსებობს, თუნდაც ტუნდრაში, სადაც ნიადაგი არის რამდენიმე მეტრს სიღრმეზე გაყინული, ის ნიადაგის ფენებს უკვე დაწყებული აქვს ლოღობის პროცესი, ისევე როგორც მყინვარწვერზე, ასევე ნიადაგის ქვედა ფენებშიც ხდება ანალოგიური მოვლენები, რაც უკავშირდება გლობალურ დათბობას და კლიმატის ცვლილებას. ძალიან დიდი საფრთხე არსებობს, ჩვენ ხო არ ვიცით, რომ რამდენიმე 1000 წლის წინ იქ იმ დროს რა ხდებოდა. რა ბიოლოგიური აგენტები არსებობდა. შეიძლება ისეთი აგენტებიც კი არსებობს, რომლებიც ჩვენმა მეცნიერებმა არც იცის და უძლურიც კი იყოს მათ წინააღმდეგ ბრძოლისთვის. ჩვენ არ ვიცით რა დროს რომელი აგენტი გაიღვიძებს ან ამოვა მიწისქვეშეთიდან თუ ჩამოვა იმ მყინვარებიდან. ზუსტად მეცნიერება იქეთ უნდა იყოს მიმართული, რომ აი ამ პროცესების მეცნიერული კვლევა მიმდინარეობდეს და იგეგმებოდეს მის წინააღმდეგ ბრძოლის ღონისძიებები. Centipedes are, let's say, less sensitive than other groups, but also soil fauna is very affected by the temperatures. We know that in some parts of caves, for example, in some caves, the temperature increased during 10 years about 1 degree Celsius. So it's a very huge change, and the animals which are in such cave are really affected and are really not happy about this. So although outside in soil there is increasing temperature and we can see the differences in species distribution, usually it's that southern species are able to come to northern parts of their distribution or invite to new places, which doesn't sound like something tragical. But honestly, it is a problem because there is a much higher competition, so it's not good for the autonomous species which were there before without this better adapted species which are coming, and they must move also, and sometimes there is nowhere to move. It's typical for mountains like Caucasus is, for example, that we know it from Alps, that soil fauna is
going up in the mountains. It doesn't look very problematic, but for the toppest species which were nearby tops, there is nothing to go. They must go to heaven. მყინვარები უკან იხევენ, ამის თვალსაჩინო მაგალითი რამოდენიმე დიდი მყინვარია საქართველოში, რომელსაც ჩვენ სააგენტო სპეციალისტები სწავლობენ და უკან დახევა მყინვარების დეგრადაცია მნიშვნელოვან მასშტაბებს აღწევს. მაგალითისთვის მინდა ავიღო ეს ლეხზირის მყინვარი, ჭალაათის მყინვარი, რომელთა კვლევებში უშუალოდ მეც ვარ ჩართული. ბოლო 5 წლის განმავლობაში კატასტროფულად იხევენ უკან. მაგალითად წინა წლის 2022 წლის აბლაციის პერიოდში ეს მყინვარის ცნობის პერიოდი ივნისიდან სექტემბრის შუა რიცხვებამდე პერიოდია, საშუალოდ თვეში ლეხზირის მყინვარმა 25-30 მეტრით ამ პერიოდში დაიხია უკან. იგივე ჭალაათის მყინვარზე 12-15 მეტრს აღწევდა მყინვარის უკან დახევა. I think it's very typical to compare the old pictures of glaciers which we can now to visit. So sometimes I am really surprised if I am in high mountains where glaciers are and I know the pictures old 50 years or more, that glacier is very small, really much smaller, and there is a disappearing environment for animals which are adopted to be around such glaciers or on them. Also the desertification, if I visited some countries in Africa or Middle Asia, it's really sad to see how the environment changed. The disappeared forests because were cut it, but sometimes also because of temperature there is a change and the erosion which is really hard. So the climate change is problematic not because only the higher temperature, but also because more unpredictable and more periodical. So there are heavy rains, for example, which are very bad for soil and soil fauna too. ეს 2 წლის წინ მაგალითად ლეხზირის მყინვარზე აი პროცესების შედეგად თვითონ წარმოიშვა ტბა. იყო საშიშროება აი ამ ტბის, ასე ვთქვათ, უეცარი ერთიანი გარღვევის შემთხვევაში დაბლა დასახლებულ პუნქტს რაღაც საშიშროება და ზარალი მიადგებოდა. მაგრამ ჩვენ დასაბედნიეროდ იქ სპეციალისტები მორიგეობდნენ, იყო მუდმივი კოორდინაცია სხვადასხვა უწყებებთან, იგივე სამშველო სამსახური და ასე შემდეგ და თვითონ ბუნებრივად ამ ტბამ ნელ-ნელა გაიწოვა ნაპრალებში და გადარჩით, ასე რომ ვთქვათ, ამ უბედურებას. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რა თქმა უნდა, მყინვარებზე ტბის წარმოქმნა. დავამატებ კიდევ, რომ დღესდღეობით არის მყინვარები, რომელიც ძნელი მისასვლელია ფიზიკურად და ვიყენებთ აი აეროკოსმოსურ დეშიფრირების მეთოდებს, სურათების სატელიტებიდან გადაღებული, დამუშავებული სურათები, ეს NASA იქნება თუ ევროპის კოსმოსური სააგენტო და სადაც ეს ტბების წარმოქმნის და გაქრობის პროცესები ნათლად ჩანს. კლიმატის ცვლილების და გლობალური დათბობის საფრთხე ამ მიმართულებით, ბიოლოგიური მიმართულებით მდგომარეობს იმაში, რომ გარემოს მაღალი ტემპერატურა, მყინვარების დნობა იწვევს მიკროორგანიზმების გააქტიურებას, მათი გამრავლების ინტენსივობის მატებას ადამიანის საცხოვრებელ გარემოში და ესენი ქმნის ეპიდემიებისა და სხვადასხვა ვირუსული ინფექციების გავრცელების საშიშროებას. რომ აღარაფერი ვთქვათ, იგივე გლობალური დათბობისა და კლიმატური ცვლილება იწვევს ბუნებრივ კატაკლიზმებს, იგივე ეროზიულ მოვლენებს, მეწყრულ მოვლენებს, მდინარეების ადიდებას, უხვწყლიანობას, რომლებიც შესაბამისად ძალიან ცუდ გავლენას ახდენს ზოგადად დასახლებული პუნქტების სანიტარო-ეკონომიკურ მდგომარეობაზე და ესეც ერთ-ერთი მიზეზი ხდება იგივე იმ ეპიდემიების და მიკროორგანიზმების გავრცელებაზე.
ისევე როგორც ქოლერის ვიბრიონი, შავი ჭირი, ციმბირის წყლული, მუცლის ტიფი, ყველა ეს არის ცოცხალი ორგანიზმი, რომლებიც ბუნებაში რაღაცა დოზით, რაღაცა ფორმით, გარკვეული ფორმით არსებობს. როგორც კი ხელსაყრელი პირობები შეიქმნება მათი გამრავლების და გავრცელებისთვის, ის იმავე წუთში იჩენს თავს. ციმბირის წყლული ავიღოთ, ციმბირის წყლული მიკრობი არახელსაყრელ პირობებში, თუნდაც სიცივეში, ყინვის დროს, ნიადაგში, არახელსაყრელი პირობები როგორც კი შეექმნება, იკეთებს ცისტას, გარდაიქმნება ცისტად და მას შეუძლია ცისტის მდგომარეობაში არსებობა საუკუნის განმავლობაში. როგორც კი ხელსაყრელი პირობები შეიქმნება, იგივე ის გაჩნდება მიწის ზედაპირზე. მოხდება ისეთ გარემოში, მაღალ ტემპერატურაზე, სადაც შეიძლება მისი გამრავლება იმავე წუთში თავისუფლდება ცისტისგან და იწყებს გამრავლებას და რა თქმა უნდა თავის ზეგავლენას ადამიანის ჯანმრთელობაზე. პირველ რიგში აუცილებელი არის შესაბამისი სპეციალობების მქონე ადამიანური რესურსების არსებობა ქვეყანაში. უნდა ყვავდეს მომზადებული ეპიდემიოლოგები, მომზადებული ბაქტერიოლოგები, მომზადებული გენეტიკოსები, მომზადებული ტოქსიკოლოგები და უნდა შეუქმნათ შესაბამისი მატერიალურ-ტექნიკური ბაზა იმისთვის, რომ როგორც კი რაღაც მომატებული რისკები იქნება, შევძლოთ ამ რისკების წინააღმდეგ ბრძოლა. ან ჩვენი ორგანიზაცია ლაბორატორია მეგატესტი ერთ-ერთი ამის კარგი მაგალითი არის. ჩვენ შევქმნით თანამედროვე დონის ლაბორატორია, აკრედიტებული ლაბორატორია, რომლებსაც ზუსტად ამ მიმართულებებით გააჩნია კვლევა და აკრედიტაცია. ეს არის წყალი, როგორც ზედაპირული, მიწისქვეშა წყლები, ზღვის წყალი, სურსათი, გარემოს ფაქტორები, იგივე ატმოსფერული ჰაერი, ნიადაგი და ეხლა ძალიან მალე გვექნება გენეტიკური კვლევები, აპარატურა შემოვიტანეთ და მალე დავნერგათ გენეტიკურ კვლევებსაც. შეგვიძლია ჩავატაროთ ძალიან ფართე მიმართულებებით ეს კვლევები, ეს არის ტოქსიური ელემენტები, მიკოტოქსინები, იგივე ბიოლოგიური აგენტები, მიკრობიოლოგიას რაც შეეხება და გარემოს დაბინძურების ფაქტორებზე კვლევები. იმ პარამეტრებზე, რომლებიც მომატებულ საფრთხეს წარმოადგენს როგორც ჩვენს რეგიონში, ასევე მთლიანად საქართველოში.